მოგესალმებით, შეყვარებული ქალბატონო ინგა. წყალებში ცნობილი მისალმების შემდეგ მედიაშიც და საზოგადოებაშიც გაჩნდა ეჭვი, რომ მართველი გუნდის წევრმა დავით ლორკიფანიძემ იმაზე ბევრად მეტი იცის პირადი ცხოვრების ფარულ ვიდეო კადრებთან დაკავშირებით, ვიდრე საზოგადოების რომელიმე სხვა წევრმა. ამ მისალმებიდან და ინტერვიუდან ორი შეყვარებულის შესახებ დავით ლორკიფანიძე მედიის წარმომადგენლის წინააღმდეგ ღია და დაუფარავ აგრესიაზე გადავიდა. უფრო მეტიც, საპარლამენტო უმრავლესობის და პარტია ქართული ოცნების წევრის ინტერვიუ ღია მუქარის არათუ ნიშნებს შეიცავდა, არამედ ღია მუქარა. ოცნების წევრი ჟურნალისტის ოჯახს და შვილს ემუქრება. ამდრომდე პარტიას და უმრავლესობის ლიდერს ლორკიფანიძის განცხადებაზე ოფიციალური კომენტარი არ გაუკეთებია. ოფიციალური კომენტარი არ გაუკეთებიათ მმართველი პარტიის სხვა წევრებსაც. ჟურნალისტებთან პირად საუბრებში ლორკიფანიძის განცხადებას გმობენ და ემიჯნებიან, თუმცა ამასთან დაკავშირებით ცალკეული დეპუტატები მხოლოდ ზოგადი განცხადებებით შემოიფარგლებიან. ერთადერთი ღია განცხადება აღსანიშნავია, რომ ეროვნული ფორუმის წევრმა ანი მიროტაძემ გააკეთა. ჩემი კოლეგების ან სხვა პოლიტიკოსების განცხადებებზე მე კომენტარს არ ვაკეთებ. არც შეფასებას არ ვაკეთებ, ესენი ზრდასრული ადამიანები არიან და საზოგადოება ის მე მჯერა, საზოგადოება არის ჩვენი საზოგადოება გონიერი და ის გააკეთებს ამ შეფასებას. მე არ მომისმენია ეს განცხადება და არ ვაპირებ სიმართლე გითხრათ ჩვენი კოლეგების მით უფრო უმრავლესობიდან ან ფრაქციიდან მათი გამონათქვამების ანალიზ. უწოდებ ყველას, განსაკუთრებით ჩემი გუნდის წარმომადგენლებს, გულისმოფრულ კოალიციის წარმომადგენლებს და სხვა პოლიტიკოსებს, არამხოლოდ პოლიტიკოსებს, ადამიანებს, ვისი აზრით საზოგადოებისთვის საინტერესოა, რომ მსგავსი განცხადებები არ გააკეთონ, ეს არ არის ნორმალური. მმართველი კოალიციის ლიდერებს და სპიკერებს ლორკიფანიძის განცხადება არ დაუგმიათ. უფრო მეტიც, პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა გედევან ფოფხაძემ განაცხადა, რომ ლორკიფანიძის განცხადებაში მუქარა არ ჩანს. მისი განმარტებით მუქარას კონკრეტული ფაქტები ჭირდება. ეკა ბესელია კი დარწმუნებულია, რომ ლორკიფანიძის უმრავლესობის სხვა წევრებისგან განსხვავებული აზრი არ აქვს. უმრავლესობა კი მისი თქმით მსგავს ფაქტებს გმობს. მე არ მინახავს ეს განცხადება და არ მინახავს ეს ინტერვიუ, მაგრამ ზოგადად შემიძლია გითხრათ. ინგასთან დაკავშირებდი ინგა, რომელიც ასევე იყო ერთ-ერთი სამიზნე გამოქვეყნებული ვიდეო მას არის. ჩვენ მზად ვართ მაქსიმალური მხარდაჭერა კონდეს მას, კონდეს ჩვენი თანადგომის იმედი. აქ მე არ მგონია რაიმე სხვა პოზიცია შეიძლება კონდეს რომელიმე ჩვენთაგანს. მე ვამბობ იმ ადამიანს, ვინც ხეს ხელისუფლებაში. ასე არ დავტოვებ, მაგრამ თავისთავად მუქარა არ არის, ხა მუქარა ზოგადად უნდა იყოს რეალური და რაღაცას უნდა შეიცავდეს. ამ შემთხვევაში ყოველას თვითონ შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება რა განცხადებს გააკეთებს და რა პოზიციას დააფიქსირებს. მე მეკითხო ეს ყველაფერი არ გავა კანონ სადა საყოველთაღიერებული მორალური ღირებულების ფარგლებს იქით. მმართველი გუნდის წარმომადგენლის მიერ ღია მუქარა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის კანონით დადგენილი ზღვარის გადაცილება. ისინი ამბობენ, რომ ლორკიფანიძის განცხადება ემთხვევა ფარული კადრების გამავრცელებლების სულისკვეთებას. სამოქალაქო სექტორი დეპუტატის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვს. ზოგადად, როდესაც პოლიტიკოსები არიან დაკავებული სხვა ადამიანების პირადი ცხოვრების ქექვით და არიან დაკავებულები მას განსაკუთრებით ჟურნალისტების პირადი ცხოვრებებით, მისი ოჯახის წევრების დაინტერესებით, ეს მინიმუმას მიუთითებთ, რომ მათ ანჯერ კიდე საბჭოთა წასულში გონიათ საკუთარი თავი, ან უბრალოდ მართლაც საბჭოთა წასულში არიან და ჩვენ მოხდებით ამას, რომ დაუბრუნდით საბჭოთა წასულს. ამ ორი დეპუტატის განცხადებები ფაქტობრივად იმეორებს იმ სულისკვეთებას, რაც იმ კონკრეტულ ვიდეოებში იყო ანონსის სახით, როდესაც საუბარი იყო იმაზე, რომ თუ კონკრეტული ადამიანები არ გადადგებოდნენ, არ წავიდოდნენ თავიანთი თანამდებობებიდან, შეწყვეტენ აქტიურ საზოგადოებრივ ცხოვრებას, მართან დაკავშირებით გარკვეული კადრები გავრცელდებოდა. ეს ცილდება ყველანაირ ნორმას. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსი ესე არ უნდა იქცეოდეს, იგი უკვე კანონით დადგენილ ზღვარს ცილდება და კიდევ ერთხელ ვამბობ, მისი პოლიტიკური პასუხისგებლობა ნამდვილად უნდა დადგეს ამ ყველაფრის შემდეგ. ხელისუფლებას პირდაპირ მოუწოდებთ ხელები შორს ჩვენი შვილებისგან. ეს არის ამ ხელისუფლების უსინდისობის პირდაპირ ვიტყოდი, პირდაპირი დასტური, როცა ისინი გადავიდნენ ჩვენი შვილების შანტაჟზე. მე პირობას ვაძლევ ამ ხელისუფლებას, რომ მათ ეს არ შერჩებათ.
David Lorkipanidzes მისი მუქარის ადრესატმა ინგა გრიგოლიამ კი საკუთარი ეთერიდან ბოიკოტი გამოუცხადა. ჟურნალისტის თქმით საკუთარი ეთერის არცერთ წამს უმრავლესობის წევრს აღარ დაუთმობს. მედიის განვითარების ფონდმა კი განცხადება გაავრცელა და პასუხისმგებლობა იმ პოლიტიკურ გუნდს დააკისრა, რომელსაც ლორკიპანიძე წარმოადგენს და ვისი სახელითაც მიმართავს საზოგადოებას. ჩემი ერთი გადაწყვეტილების შესახებ მინდა ახლა ეთერში ვთქვა. არასოდეს არცერთ რესპონდენტზე არ მithkwam სუარი მისი ძალიან დიდი აგრესიის და პოზიციის მიუხედავადაც კი ჩემს მიმართ. მაგრამ ესა ის შემთხვევა, როცა მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ დეპუტატ ლორკიპანიძეს, რომელიც მსგავსი ზნეობის ფარგლებში მოქმედებს და მეტყველებს, აღარასოდეს დაუთმოთ ჩემი გადაცემის პირდაპირი ეთერიდან არცერთი წამი. დეპუტატის განცხადება, რომელიც თურმე ჟურნალისტის შვილის ცხოვრებით ინტერესდება, ჩემთვის არის უფრო მეტი, ვიდრე მუქარა. დანარჩენს კი იმედი მაქვს გამოძიება გაარკვას. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, რომელიც მედია სივრცეში ცნობილია იმით, რომ ის დაინტერესებულია სატელევიზიო კომენტარებით და ზოგადად მედიაში გამოჩენით, დღეს მედიასთან აღარ გამოჩენილა. ის არც პარლამენტში ყოფილა და არც სატელეფონო ზარებს პასუხობს.